ერნოლ დემოკრატიული პარტია ახალი ინიციატივით გამოდის და გლეხური მეურნეობის მხარდამჭერი საბიუჯეტო პროგრამის შექმნას ითხოვს. გურამ ჩახვაძის განცხადებით ცესხების დადავადება ერთ წელზე მეტი ვადით უნდა მოხდეს. მისი აზრით ეროვნულმა ბანკმა საჭიროების შემთხვევაში კომერციულ ბანკებს საკრედიტო რესურსი უნდა გამოუყოს. ეს არის სახელმწიფო აგროდაზღვევის საბიუჯეტო პროექტი, რომელსაც თავაზობს ეროვნული დემოკრატიული პარტია, ხელისუფლებას, ასევე ქართულ საზოგადოებას, ან შემოსავლის დაზღვევა, უბრალოდ მოსავლიანობის საქონლის დაზღვევა სტიქიური უბედურებისგან და აქაც სახელმწიფომ უნდა აიღოს სადაზღვევო შენატანებთან თავისი პასუხისგებლობა, წილი უნდა შეიტანოს.